მოკლედ ეგრე გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ 20 ლარიანი მენიუ, იმიტომ რომ ძალიან მოსაბეზრებელია, სულ ერთი და იგივე სჭამა რა და 20 ლარში ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება გემრიელის სახში ისე რომ არ დაიტანჯო, არ ინერვიულო და იყო ხალისიანი რა. ამიტომ დღეს გადავწყვიტეთ თევზის გაკეთება, ითვლება რომ ძვირიანია თევზი და ესე ნუ მოკლედ რთულია ვითომ ამის ყიდვა და კეთება, მაგრამ ძალიან ამ დროს ძალიან იაფია და მარტივი და გადასარევი. ხო და 20 ლარიანში დღეს გავაკეთებთ ესე იგი თევს ღუმელში შემცხვარს, ტარხუნით, ხახვით და ლიმნით და ზეითუნის ზეთით. გარნირს მე იმდე ხავს ვაკეთებ, რომ ფაქტიურად გარნირია ხახვი, იმიტომ რომ მეტი თარფები არ მიყვარს, მაგრამ თუ მაინდა მაინც და მეტი ხალხი მოდი, შეგიძლია ბრინჯი მიუმატო რა. დიეტაზე ვიყავი და უნდა მეჭამა არაშემწვარი რამე თევზი. და მოვიფიქრებ, რომ ხოლმე გამომცხარი, გამოდის თან დიეტური, თან ჯამთელი და თან გემრიელი ძაან. მე ვასწავლე ყველას და ესე იგი იჯნენ ერთითვე იმაზე რა ქვია, კალმახზე. და 4 კაცზე მოკლედ როგორ გამოდის, სი 20 ლარში გამოგდის, რომ 4 კაცზე თითო თევზი ერგება და შენიერი სადილია. სანამ თევზი ოდნავ შრება, მე მოვამზადებ ახლა ხახვს. და ტარხუნას, რომელიც უკვე გარეცხილი მაქვს. ესე, მოკლედ ხახვი უნდა აითავოს. და ხახვი უნდა იყოს ბევრი. რაც უფრო მეტი ხახვია, ჩემთვის უფრო გემრიელია. იმიტომ ძალიან გემრიელია, მერე უკვე კაი ჩამცხვარი ამ თევზის ქვეშ გემოსაძლევს და ну, моклет მე ძალიან მიყვარს ეს ხახვით და ნიორიც. თვალით მე ისე მინდა რომ აი რაში ვდებ, იმაში ესეთი მაღალი ფენა რო ეყაროს რა. და ალბათ სადღაც 10 წალი საშუალო ზომის ხახვი. ეხა მართალია მე პატარა ზომის ხახვი მაქვს 10 წალი, მაგრამ საშუალო უკეთესია. მოკლედ ჩემი კონცეფციაც ეგ არის, რომ რაც სახთან იყიდება, რაც იქვე არის, არაფერზე რო არ იდარდო და არაფერზე რო არ ინერვიულო რა. გაგა, კარგა, ეგეც პრობლემა არ არის. ხო, ეხლა რაც შეეხება ამ წვანეებს შიგნით რა, ეს ჩემი საყვარელი ბაბუა პედიატრისგან ვიცი, რომ არაფერთ არ შეიძლება ამის ჭამა. ესე იგი ამას მთელი ნიტრატები ჩადის აი ამ წვანეში რა. ამიტომ ნიორიდანაც და ხახვისდანაც ამებს იღებ. ყველა ვარიანტი, ვისაც არ უნდა აჭმევდე, ბავშვებს განსაკუთრებით. და ძალიან მარტივია ამას აღებია, ნუ არაფერი ამაში. ის არა. უბრალოდ ხახვიდან ნახევარი შეება, მაგრამ მაინც. ალყა-ალყა იჭრება, აი ესე, მე ეს იშლება და აი ესე უნდა ჩაყარო, რომ ზევიდან თევზის წვენი და ყველაფერი ამას თუშავს და არის უგემრიელეს ყველა შემთხვევაში. ასე რომ ძიდი იდეაში მე მიყვარს წვრილად დაჭრილი ხახვი. ღუმელში რო შედებ ხორცს, ჯერ ხორცი უნდა შედო და მერე ბოლოში უმატებ ბოსტნეულს. და ამ შემთხვევაში ეს რატო არის მარტივი, რომ თევზი ბოსტნეული ერთდროულად კეთდება და ამიტომ პრობლემა არ არის. უმჯობესია, რომ ეს ხახვი ისე გააკეთო, რომ დაიმალოს თევზის ქვეშ, რომ არ მიიწვას გვერდები. ანუ ეს ხახვი რო არ გაშავდეს რა. და ისე უნდა ჩაალაგო ეს თევზი, რომ ეს ხახვი არ გამოჩდეს. და ეს თევზის წვენი გავა და თვითონ ამ თევზის წვენში იქნება ეს ჩაშუშული რა. ზო, ხახვით მოჩით. ეს ხახვი მოჩით. ეხა ჩვენ გვინდა ცოტა ტარხუნა. ეხა ცოტას მოვაძროთ ამ ტარხუნას, აი ამებს თევს გულში ჩაუდოთ რა. და დანიშნე, ესეც გადასაკეთებელი არ არის. აი ამას ცოტა დავნაყავთ და თავის სუნს გაუშვებს, რაც უნდა გაუშვას. აი ესე გვერდებში მოულაგებს და უფრო ინტენსიური გახდება სუნი, მოკლედ. ცოტა დავნაყავ, რომ სუნი გაუშვას თავისი გადასარევი. და ამას თევზის ქვეშ დავდებთ, რომ ხახვსაც მოხდეს აი ესე. აი ესე ჩავდებთ ამ ტარხუნებს. ოღონდ ეს ტარხუნა აუცილებლად უნდა ამოიღო რა. ეს არის ჭმევა, ეს უბრალოდ არის იმისთვის, რომ სუნი წაიღოს.
ეხა გვინდა ჩვენ მაკრატელი, იმიტომ რომ მაკრატლის უფრო მარტივი ამის გაკეთება. აი ეს ფარფლები უმჯობესია რომ მოვაჭრათ. აი ეს. რომ ფარფლებიან თევზი მაინც რაღაცა არ არის კარგი. ეს სანამ ტარხუნას ჩავდებ, იქამდე ჭირდება რომ გავაკეთო მარილი და პილპილს. აი ეს. ეს პილპილი მარილი იმისთვის არის საჭირო, რომ აი ესეც ოდნავ შიგნით, ოდნავ მერე ოდნავ მარილი ამ ტარხუნას ჩავტენით, რამდენი ჩავა. არ არის აუცილებელი გამოიტენოს. აი ესე. და ჩავდებთ ამ თევზს, ამ უკვე დადებულ ხახვზე და ემაზე. უნდა მოათავსო ისე, რომ ხახვიდან ეს ტარხუნა დაიფაროს. და უმჯობესია ამ შემთხვევაში, რომ ცალმხარეს რუსეთ თავსდებს, მე კუდით მიუდო. მე ისევ თავით კუდით და გამოვა, რომ ჭადრაკის დაფის პრინციპით გაკეთდეს რა. ესე ჩავდოთ. თევზი გვაქვს საათ შესადებად ღუმელში. ამასო დავკეცავ და მივაწყობ, რომ ეს არ ეყაროს. ეს მარილი და პილპილი აღარ გვინდა. მინდა ეს, რომელსაც აი ესე ზევიდან მოვაყრით, რომელიც არის უგემრიელესი და შიგნით აქვს ცოტა როზმარინი და ორიგანო და ზეითუნის ზეთი, რომელიც აი ესე ზევიდან უნდა გადავასხათ და არ ვინ დავინანოთ. მე ესე მგონია, რომ გემრიელად ზეთში ჩაცხვეს. გარეგნულადაც არის მგონი ლამაზი. შეგვიძლია თუ გინდა ცოტა ტარხუნები ჩავამატოთ, სადაც ხახვი ჩანს. თუ უფრო მეტი ტარხუნა გინდა, ჩაამატებ. თუ ნაკლები ტარხუნა გინდა, არ ჩაამატებ და მოკლედ შენ. მოკლედ აი ესე გამოიყურება რა. ღუმელს ვაცხელებს 180 გრადუსზე. ამ ისე შევდეთ. სუნს რო გაიგებ თევზისას არის მზად. ერთი პრინციპი არის, რომ თევზს რო თვალი გაუთეთრდება არის მზად, როცა წვავ. ალბათ სავარაუდოდ დროის დაჭირდება სადღაც 9:30 საათი. მაქსიმუმ 40 წუთი გააჩნია თევზის სიდიდეს. ახლა ესეთი კალმახებს როცა ყიდულობ, ამ ზომის პრინციპში 9:30 საათი საკმარისია. ხო და სანამ ეს 9:30 საათი იქამდე ბრინჯის გაკეთებას მოასწრებ, ან კარტოფილის რაცაც მოისურვებ რა. კარტოფილის მოიხარშება და ბრინჯიც. ახლა დღეს მოხარშევთ ბრინჯს. ბრინჯი უკვე მოხარშეთ და გადავწურეთ და აი ესეთ სივითარება არის. ეხა გამოვიღებ თევზს და განახებთ გასაგიჟებელი სუნით. ცოტა ეს გამორთო. აი ესე. აი ესე. მოკლედ სანამ გამოვიღებდი, ოდნავ კიდე მოვაცხი ზეითუნისეთი. აუცილებელია, არ დაგვავიწყდეს. ლიმონი. შუაზე გაჭრილი. და ესე. ცერ ძალიან უხდება. ლიმონი. მე ვაფშე ყველანაირ თევზს ვასხავ. ეხა დავდებ ეს თევზი კილოსამაში გამოგვივიდა. ო 5 ცალი. ცოტა დიდი თევზი რო ყოფილიყო, გამოვიდოდა 4 ისეთი მოზრდილი თევზი, რომელიც პრინციპში ერთ ადამიანს უნდა ეყოს გარნირებით რა და გამოდის 4 კაცზე 20 ლარში გადასარევი ჯამრთელი ყובה. ეხა ამოვიღო თევზი. აი ესე დავაწყოთ თქვა და ეს. აი ეს თევზი. აი ესე. აი ესე.
ესე. ლიმონსაც მივუტებთ. და 20 ლარიანი კერძი არის მზად. 4 კაცზე. კალმახი კილო ნახევარი. ხახვი 500 გრამი. ტარხუნა 3 საშუალო კონა. ზეთი, ბარილი, პილპილი, ლიმონის წვენი. ბრინჯიანი, კარტოფილი.